ხელში მუშაობას იწყებს მეცხრეახის საინფორმაციო სამსახური ახალ ამბებს 12 საათზე მე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. Dimitri Shashkini გამოჩნდა, თუმცა მხოლოდ ვირტუალურად. Facebook-ში თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა მიმართვა გავრცელა, სადაც ამბობს, რომ საქართველო დატოვა. Ადამიანი, რომელიც სხვადასხვა დროს თავდაცვის, განათლებისა და საშალო აღსრულების მინისტრის პოსტებს იკავებდა, საკუთარი საქმიანობით მხოლოდ ამაყობს. წაგიკითხავთ Shashkinis განცხადებას. არ გამიკურდება, რომ მალე გაიგოთ ბევრი გაუგონარი ამბავი ჩემს შესახებ. Ვინც მიცნობს, არ დაიჯერებს, თუმცა ვინც არ მიცნობს, მინდა დავარწმუნო, რომ ყოველთვის ვიცავდი კანონს და პასუხისმგებლობით ვეკიდებოდი ჩემზე დაკისრებულ მოვალეობებს. არ ვნანობ არც ერთ გადაწყვეტილებას, რომელიც ბოლო 4 წლის განმავლობაში მივიღე და მზად ვარ ვუპასუხო ყველა შეკითხვას. ჩვენ მთავრობას გვაერთიანებდა იდეა და არა პრაგმატული გათვლა. ჩვენ გვჯეროდა, რომ ფული არ არის მთავარი და იდეითა და შრომით შეგიძლია მიაღწიო ყველაფერს. ჩვენ ვიყავით მთავრობაში არა იმისთვის, რომ გვეშობა მილიონები, არამედ იმისთვის, რომ გვემსახურა ხალხისთვის. მე ვიამაყებ, რომ მუშაობდი ყველაზე ძლიერ და წარმატებულ პრემიერ-მინისტრ ვანო მერაბიშვილთან. ვიამაყებ იმით, რომ მქონდა საშუალება მესწავლა ზურაბადეი შულისგან და მეწოდებინა მისთვის მეგობარი. ვიამაყებ იმით, რომ ჩემი კოლეგა იყო ალექსანდრე ხეთაგური, ჩემი აზრით ყველაზე წარმატებული მინისტრი საქართველოში. ვიამაყებ იმითაც, რომ მთავრობის ხდომებზე ერთმაგიდასთან ვიჯექი გრიგოლ ვაშაძესთან და რამაზ ნიკოლეიშვილთან ერთად. მე გავატარე ჩემი ცხოვრების ყველაზე ბედნიერი 4 წელი მიხელ სააკაშვილის მთავრობაში და ჩვენ ყველამ ერთად საქართველო თავისი განვითარების ზენიტში ავიყვანეთ. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქუჩაში შეხვედრისას ხალხი მადლობას მიხდი და იმისთვის, რომ საშალ აღსრულების მინისტრობის დროს ცირდა ძალადობა და სიკვდილიანობა. რაც შეეხება ჩემს ბოლო თანამდებობას თავდაცვის მინისტრის რანგში, მინდა ბოდიში მოუხადო ჯარს, რადგან ვერ მოვასწარი იმის განხორციელება, რასაც დაგპირდი და დავგეგმე თქვენთან ერთად. თვლი, რომ საქართველოს ემსახურებიან საუკეთესო ოფიცრები და ჯარისკაცები. ეს იყო მიმართვა, რომელიც დღეს Facebook-ის საკუთარ გვერდზე დიმიტრი შაშკინმა გაავრცელა. Პირველი სამუშაო დღე ახლად არჩეულ პარლამენტში 15 საათზე დეპუტატები ბიუროს ხდომაზე უნდა შეიკრიბონ, თუმცა მანამდე საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარემ უმრავლესობისა და უმცირესობის ლიდერების საორგანიზაციო შეხვედრაზე შეკრიბა. ამ წუთებში კი საკანონმდებლო ორგანოში კომიტეტები იკრიბებიან. დადგება თუ არა დეპუტატების პასუხისმგებლობის საკითხი. პარლამენტის ახლად არჩეული თავმჯდომარე ამბობს, რომ ადამიანებს, რომლებსაც წინა საარჩევნო კამპანიისას დაფიქსირებულ დარღვევებში ბრალი მიუძღვით, გამოძიებისთვის პასუხების გაცემა მოუწევთ. საერთო პოზიცია ასეთია: უმრავლესობით მოსული ახალი ხელისუფლება 1 ოქტომბრამდელი სიტუაციის დავიწყებას არაპირებს. თუმცა დავით უსუფაშვილი იქვე მიუთითებს, რომ მართველი პარტია განწყობების მიხედვით არ იმოქმედებს და თითოეულ საქმეს სამართლებრივი მტკიცებულებები დაედება. კოალიციას ოპოზიციაში გადასული გუნდის მიმართ კონკრეტული შეკითხვები აქვს, მათ შორის როგორ მუშაობდა მკაცრი იერარქიის მქონე ცენტრალიზებული მანქანა და რა დანაშაული მიუძღვის ამა თუ იმ პარლამენტარს წინა საარჩევნო პროცესების გაყალბებაში. სპიკერის განმარტებით თითოეულ ასეთ საქმეს სამართალდამცავი ორგანოები გამოიძიებენ. მოადგილის თანამდებობაზე დამოუკიდებელი გამოძიებისთვის ემზადებიან პარლამენტ შიგნითაც სპეციალურ საგამოძიებო კომისიას, რომელსაც თინა ხიდაშელი უხელმძღვანელებს, უკვე შერჩეული აქვს რამდენიმე საქმე. მათ შორის იქნება ბუტარობაქიძის გარდაცვალება და საკუთრების ხელყოფის კონკრეტული შემთხვევები. ეს იქნება ფაქტებზე დაფუძნებული გამოძიება, რომელიც საზოგადოებაში დაგროვილ ყველა შეკითხვას უპასუხებს, აცხადებს ხიდაშელი. გამოძიების პროცესში შესწავლილ მასალებსა და ახლად აღმოჩენილ გარემოებებს კომისია საკანონმდებლო ორგანოდან სასამართლოში გაგზავნის. და ჩვენ ისევ დაუბრუნდებით პარლამენტს, სადაც დღეს ბიუროს პირველი ხდომა უნდა გაიმართოს, თუმცა მანამდე პარლამენტის თავმჯდომარე უმრავლესობისა და უმცირესობის წევრების საორგანიზაციო შეხვედრაზე შეკრება. ნოდარ ჩაჩუას ჩავრთავთ ახლა ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში. ნოდარ, რა ხდება ამ წუთებში საკანონმდებლო ორგანოში? დაიწყო თუ არა საკომიტეტო განხილვები? დღეთავთ ამ წუთებში უკვე საკანონმდებლო ორგანოში იკრიბებიან დეპუტატები. ისინი საკომიტეტო დღეს უკვე საკომიტეტოს ხდომებს გამართავენ. 13-ე კომიტეტის ხდომა, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, დღეს გამართება და კომიტეტის თავმჯდომარეები დღეს ძირითადად საორგანიზაციო საკითხებთან დაკავშირებით იმჯობლებენ, მათ შორის როგორიცაა მოადგილების არჩევა, მოადგილების დანიშვნა და ასევე სხვა საორგანიზაციო საკითხები, მაგალითისთვის რა ინტენსივობით უნდა ჩატარდეს ხდომები და როგორი უნდა მოხდეს საკითხების განხილვა. ეს არის სისტემები, რომელსაც დღეს საკომიტეტო მოსმენებზე განიხილავენ ძირითადად
დეპუტატები, ხოლო დღეს ვე 3 საათზე გამართება უკვე პირველი ბიუროს ხტომა. პირველ ბიუროს ხტომაზე უკვე ხუთშაბათის ხტომის განსახილველი საკითხები ჩაისმევა და არ არის გამორიცხული, როგორც დეპუტატები აცხადებენ, სახალხო დამცველის საკითხით სწორედ დღევანდელ ბიუროს ხტომაზე იქნა ჩასმული გასახილველ საკითხთა სიაში და ხუთშაბათს კი მისი განხილვა უკვე პარლამენტმა დაიწყოს. ბიუროს ხტომა არის სამუშაო ტექნიკური საკითხები უნდა გადაწყვიტოს ამ ხტომამ. შემდეგ დღის განმავლობაში ჩვენ გვექნება საკომიტეტო არჩევნები, ასე თქვა, სადაც კომიტეტები უნდა დაკომპლექტდეს და უკვე დღის ბოლოს თვე ბიუროს შემდეგი ხტომა შეიკრიბება, რომელმაც უკვე თავრობის წევრებისთვის უნდა უზრუნველყოს საკომიტეტო და ფრაქციის მოსმენები, რათა ჩვენ ხუთშაბათს დავამთავროთ თავრობის გადაბარების პროცესი. გუშინ დასრულდა საპარლამენტო ხელისუფლების ფორმირების პროცესი, ხუთშაბათს უნდა დავამთავროთ აღმასრულებელი ხელისუფლების გადაბარების პროცესი და ფიქრობ ორი ძალიან შრომატევადი დღე უძღვება ამას წინ. მთელი რიგი საკითხებია განსახილველი, მოგეხსენებათ თავრობის პროგრამა შემოსული პარლამენტში და ძალიან მნიშვნელოვანია რომ კომიტეტები დროზე ჩამოყალიბდეს, ანუ თავმჯდომარეები ჩვენ გუშინ ავირჩიეთ, დღეს უნდა მოადგილეებიც იყვნენ ასევე არჩეული და შესაბამისად კომიტეტებმა უნდა დაიწყონ მუშაობა იმისთვის რომ პროგრამა იყოს განხილული კომიტეტებში, რომ ჩვენ შევძლოთ ხუთშაბათის პლენარულ სხდომაზე თავრობის პროგრამის დამტკიცება და ნდობის გამოცხადება. რაც შეეხება უკვე თავად თავრობის მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობას და ასევე ახალი მთავრობის ამოქმედო გეგმას, ის ჯერჯერობით პარლამენტში შემოსული არ არის, თუმცა როგორც ვარაუდობენ, იგი შესაძლებელია ან დღეს დღის ბოლოსთვის, ან ხვალ დილისთვის შემოვიდეს, ხოლო უკვე 4 შაბათიდან დაიწყება მინისტრთა კაბინეტის ასევე პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის საკომიტეტო განხილვა, ხოლო 5 შაბათს არ არის გამორიცხული, რომ ახალი მინისტრთა კაბინეტი უკვე ქვეყანას დამტკიცებული ყავდეს. მადლობთ, ეს იყო პირდაპირი ჩართვა პარლამენტიდან და ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა. ახალ მთავრობას ახალი პარლამენტი ხუთშაბათს დაამტკიცებს. სესია დღის 12 საათზეა დანიშნული. სამშაბათსა და ოთხშაბათს კი მინისტრთა კაბინეტის წევრებთან დაკავშირებით საკომიტეტო მოსმენები გაიმართება. უკვე ცნობილია, რომ უმცირესობაში გადასული ძველი უმრავლესობა მომავალ მინისტრებს მხარს არ დაუჭერს. ნაციონალური მოძრაობის წევრთა განმარტებით მთავრობაზე პასუხისმგებლობას მმართველი გუნდი აიღებს, თუმცა მხარდაჭერის არ გამოცხადება არ ნიშნავს, რომ ოპოზიცია უმრავლესობას საერთოდ არ მოუსმენს. წარმომადგენელს ალასანიას მუნდათ წოდებული. ჯგუფის წარმომადგენელს გენასთან დაკავშირებით, მაგრამ მინდა ყველას მადლობა მოგიხადოთ. ეცეული წარმომადგენელი 6-დან 5 მაჟორიტარის დასახელებული იყო ბატონი მურმანი. 6-დან 5 მაჟორიტარის დასახელებული იყო ბატონი მურმანი. თავმჯდომარის მოადგილის თანამდებობაზე. იკავებს თუ არა გიორგი ტუღუში ერთდროულად ორ თანამდებობას? ეს კითხვა პარლამენტის ახლადარჩეული თავმჯდომარის განცხადების შემდეგ გახდა აქტუალური. დავით უსუფაშვილის ინფორმაციით, საშალახსრულების მინისტრის მოვალეობის შემსრულებელს ომბუდსმენის პოსტიდან გადადგომის შესახებ არც სახალხო დამცველის აპარატისთვის და არც საკანონმდებლო ორგანოსთვის ამ დრომდე არ მიუმართავს. თავად ტუღუში ამ ფაქტს კატეგორიულად უარყოფს და ამბობს, რომ ძველი თანამდებობის დატოვებასთან დაკავშირებით საჯარო განცხადება უკვე გაკეთებული აქვს. შეგახსენებთ, რომ ახალ ომბუდსმენს პარლამენტი მიმდინარე კვირას ავარაუდოდ ხუთშაბათს დაამტკიცებს. განიხილება არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ წარდგენილი რამდენიმე კანდიდატურა, მათ შორის თამარ გურჩიანი, დიმიტრი ლორთკიფანიძე და ლია მუხაშავრია. სახალხო დამცველის პოსტზე ნინა ხატისკაცის გვარმაც გაიჟღერა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ყოფილი თანამშრომელი ადასტურებს, რომ ქართული ოცნების რამდენიმე წევრისგან არაოფიციალური შეთავაზება უკვე მიიღო. თუმცა ეს იყო საუბარი მეგობრულ დონეზე და დეტალურ განხილვას ადგილი არ ჰქონია, დასცეს ხატისკაცი. არასამთავრობო ორგანიზაციიდან ორი თვის წინ ახსნა განმარტების გარეშე გაშვებულ ხატისკაცს შეთავაზებაზე ჩამოყალიბებული პოზიცია ჯერ არ აქვს, მაგრამ ამბობს, რომ თუ ომბუდსმენის პოსტზე თამარ გურჩიანის კანდიდატურა განიხილება, ის საკუთარ თავს გურჩიანის კონკურენტად ვერ აღიქვამს. ამ განცხადების პარალელურად სოციალურ ქსელში უკვე შეიქმნა ნინა ხატისკაცის მხარდამჭერი გვერდი. მე არ ვიცი ვისგან წამოვიდა მართალი რო გითხრათ და საიდან მოდის ეს ინიციატივა. კონკრეტულად ვინ არის თქვათ ინიციატორი პიროვნულად, ან თქვათ უწყება ეს იქნება ქართული ოცნებათა სამოქალაქო სექტორი, თუმცა ველაპარაკე არაერთ ადამიანს, როგორც სამოქალაქო სექტორში, ქართულ ოცნებაში რამდენიმე ადამიანს ველაპარაკე. მათ შორის იყო თქვათ ეხლა ველაპარაკე ამ წუთას სოზარ სუბას, თუმცა ეს იყო არა კონკრეტულად რაღაც შემოთავაზება, არა მე თავად ჩემი მოსაზრების მოსმენა, ხომ მე გეტყვით ამასთან დაკავშირებით. ნამდვილად ძალიან საპასუხისმგებლო თანამდებობაა და ესე ვთქვათ მარტივი ნამდვილად არა ამ პასუხისმგებლობის აღება. მე
ჩემი პოზიციიდან გამომდინარე და ჩემ პრინციპებიდან გამომდინარე, როდესაც რაღაც კონკრეტულ გადაწყვეტილებას ვიღებ, სრულიად ბოლომდე უნდა ავიღო ის პასუხისგებლობა, რაც ნებისმიერ თანამდებობას ეხება. აქამდე მე ვიცოდი რამდენიმე კანდიდატურის შესახებ, მათ შორის ერთ-ერთ კანდიდატურას, მე თავად ვუჭერ ხარც, ეს თამარ გურჩიანის კანდიდატურა. განიხილავს თუ არა ქართული ოცნება ნინა ხატისკაცის კანდიდატურას? ეს კითხვა ჟურნალისტებმა ბიძინა ივანიშვილსაც დაუსვეს. მომავალი პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ ომბუდსმენის პოსტზე ბევრ კანდიდატზე საუბრობენ, თუმცა ამ დრომდე კოალიციას ჩამოყალიბებული პოზიცია ჯერ არ აქვს. მე მგონი, რომ იქ რამდენიმე კანდიდატია საუბარი, ძალიან ბევრი ღირსეული კანდიდატია. ჩვენ არ აქვს ჯერ ჩამოყალიბებული პოზიცია. მე ერთ შემილა განმაცხადო, რომ ომბუდსმენი უნდა ვიყო ჩვენ ყველა ჩვენთანგანი და მე პირველი ომბუდსმენი უნდა ვიყო. ესე მაქვს მე ესეთი პრეტენზია მაქვს, რომ ამ სამსახურს ხიბლი უნდა დაუკარგოთ. თუმცა ხა აუცილებელია, რომ შესანიშნავი აღირ შესანიშნავი ადამიანი, აღირჩეული ადამიანი აღირჩიოთ ამ ადგილზე და არიან კანდიდატურები. მე არა გვაქვს გადაწყვეტილი რომ ვიღებ. ომბუდსმენობის კიდევ ერთი კანდიდატი ადვოკატთა ასოციაცია და 29 არასამთავრობო ორგანიზაცია მომავალ ომბუდსმენად გელა ნიკოლაიშვილის კანდიდატურას აღენებს. ავტორიტეტი 35-წლიანი გამოცდილება ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში, საზოგადოების ნდობა. ეს არის კრიტერიუმები, რომელთა საფუძველზე საინიციატივო ჯგუფი პარლამენტს თხოვს სახალხო დამცველის თანამდებობაზე სწორედ ნიკოლაიშვილი დამტკიცდეს. განცხადება შესაბამისი ხელმოწერებით პარლამენტში უკვე გაგზავნილია. ინტერესებს, მათ უფლებებს. საქართველოს პარლამენტს მიუმართეთ ადვოკატთა ასოციაციამ, ხელი მოაწერა 29 არასამთავრობო ორგანიზაციამ და ვითხოვთ, რომ საქართველოს პარლამენტმა წარადგინოს სახალხო დამცველის ვაკანტურ თანამდებობაზე ცნობილი უფლება დამცველი, საქართველოში აღიარებული წესიერი კეთილშობილი ადვოკატი გელა ნიკოლაიშვილი, რომელიც თავისი ზნეობით, თავისი მორალით, თავისი ადამიანობით ყოველთვის იდგა ადამიანის უფლებათა დაცვის საჯარაჯოზე. ამირან გამყრალიძის შემდეგ ინტერესთა კონფლიქტი შესაძლოა კახი კალაძესაც შეექნეს. მომავალი ენერგეტიკის მინისტრისთვის კუთვნილი კალა კაპიტალი ხელშემშლელი ფაქტორი ხდება. საუბარია საქჰიდრო ენერგომშენზე, რომელიც წლებია ჰესებს აშენებს, სააქციო საზოგადოების 45%-ს კი კალაძის კუთვნილი კალა კაპიტალი ფლობს. მალხაშ ჭკადუა მუშაობს დილიდან თემაზე, ის უკვე გაეცნო საქჰიდრო ენერგომშენთან დაკავშირებულ დოკუმენტაციას. მალხას თუ არის ცნობილი, რა პრობლემა შეუქმნის მომავალ მინისტრს მისივე კომპანიის ერთ-ერთი წილი? თანდა პრობლემა ის გახლავთ, რომ კახი კალაძეს თუ ის დაამტკიცეს ნამდვილად ენერგეტიკის მინისტრის პოსტზე, მოუწევს იმ დარგის ჩაბარება, რომლის ერთ-ერთი უმსხვილესი მოთამაშის წილებს თავად ფლობს. საუბარი არის საქიდრო ენერგომშენზე, რომლებიც წლების განმავლობაში, ათეული წლების განმავლობაში აშენებდა საქართველოში ცირე და საშუალო ჰესებს. ოფიციალური დოკუმენტაციის თანახმად, რომელიც ფეისბუქში გავცხადდა, შეფესე კალა კაპიტალი ფლობს საქიდრო ენერგომშენის 45%-ს. თავის მხრივ კი იმ შეთანხმების დოკუმენტში, რომელიც გავცხადდა ასევე სოციალურ ქსელში, წერია სიტყვასიტყვით, რომ გადაეცეს კალა კაპიტალის საკუთრებაში არსებული სააქციო საზოგადოება საქიდრო ენერგომშენის იმიტირებული აქციების 45% კახი კალაძეს ნებისმიერი ვალის სანაცვლოდ. ჯერჯერობით ოფიციალური განმარტება თქვა ამ საკითხზე, ნამდვილად აქვს თუ არა ინტერესთა კონფლიქტი კახი კალაძეს და როგორ აპირებს ის ამ კონფლიქტის მოგვარებას, არ გაუკეთებიათ არც როგორც თავად კალაძეს, ასევე არც მის თანაგუნდელებს ქართულ ოცნებაში, თუმცა ისინი პრობლემას იცნობენ და ჩვენ ამის შესახებ ბაცნობ ვეთ კოალიციის პრესამსახურს ოფიციალურად და შესაბამისად შესაძლოა განმარტებები გაკეთდეს ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენი კორესპონდენტები მუშაობენ ქუთაისში იმისთვის, რომ მოიპოვონ სავარაუდო ენერგეტიკის მინისტრის კომენტარი ამ თემასთან დაკავშირებით. რაც შეიძლება თავად ფაქტის მიწოდება საზოგადოებისთვის, ეს მოხდა სოციალურ ქსელში, როცა გარემოს დამცველებმა წარმოადგინეს ეს დოკუმენტი და აღნიშნეს, რომ მომავალ მინისტრს უთუოდ ექნება ინტერესთა კონფლიქტი. ჩვენ ერთ-ერთ მათგანს შევეცდებით, რომ გავესაუბროთ უახლოესი საათების განმავლობაში, ასევე ზუსტად ვიცით, რომ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო რამდენიმე საათში გამოაქვეყნებს სპეციალურ ბლოგს ამ თემასთან დაკავშირებით და თანდართულ დოკუმენტებსაც. რაც შეეხება თავად კალა კაპიტალის სამეთვალყურო საბჭოს წევრებს, მე ჩვენ ჩავეძიეთ ამ საკითხს და აღმოჩნდა, რომ კახი კალაძესთან ერთად ამ თანამდებობაზე არიან ილია კეჭაყმაძე, რომელიც გახლავთ ასევე პროგრეს ბანკის რისკების მართვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, და გია ქავთარაძე, რომელიც გახლავთ 2005-2007 წლებში საქართველოს იუსტიციის მინისტრი და
მას მოიაზრებდნენ. ყოველ შემთხვევაში გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ გია ქავთრაძე შესაძლოა დაინიშნოს კახი კალაძის მოადგილედ. აქ დამატებით გვექნება ინტერესთა კონფლიქტი ამ თემასთან დაკავშირებით. იმდენად რადამდანაც არამარტო კახი კალაძის, არამედ ამ ორ პირსაც ექნებათ ინტერესთა კონფლიქტი. მე კიდევ ერთხელ მეორებ, რომ ჩვენ ვეცდებით დღის განმავლობაში დაუკავშირდეთ კახი კალაძეს და მოვიპოვოთ მისგან ოფიციალური განმარტება, კომენტარი თუ რას აპირებს ამ თემასთან დაკავშირებით. შეექნება თუ არა კახი კალაძეს ინტერესთა კონფლიქტი, თემაზე მალხა შკადოა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ეს არის ახალი 12-ზე, დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. მოხდა თუ არა სატყეო დეპარტამენტის ყოფილი ხელმძღვანელი ციხეში უკანონოდ, გერმანიაში მყოფი ბიძინა გიორგობიანი უკანონოდ გამოტანილ განაჩენზე საუბრობს და მოსამართლებს დუმილის დარღვევისკენ მოუწოდებს. მიმართვას ინტერნეტ გამოცემა ოპინიონ ჯი ავრცელებს. გიორგობიანის მტკიცებით მოსამართლეები ეკა არაშიძე და მანანა ოთარაშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს დავალებით მოქმედებდნენ, რის გამოც ბრალდებულს 6 წელი ისე მიუსაჯეს, რომ დაცვის მხარეს მიერ წარდგენილი მოწმეები არც კი დაუკითხავთ. მიმართვაში ავტორი 2007 წლის დროინდელ საპარლამენტო დასკვნასაც იხსენებს, რომელშიც ნათქვამია, რომ ბიძინა გიორგობიანის მიმართ პოლიტიკური დევნა განხორციელდა. ამ საქმეში კი ვანო მერაბიშვილი, ამირან მესხელი, ზურა ადეიშვილი, გივი თარგამაძე, დათა ახალაია და სხვა მაღალჩინოსნები ფიგურირებდნენ. ტელოსის ყოფილი თანამშრომლები პროკურატურას მიმართავენ 125 ადამიანის სამსახურში სასწრაფოდ აღდგენას მოითხოვს. ტელოსიდან ახსნა განმარტებების გარეშე დათხოვნილი თანამშრომლები ზურაბ არსოშულს მოქმედ ხელმძღვანელს კორუფციაშიც ადანაშაულებენ. ახლა გვანცა პაპავაძე ჩაგორთება პროკურატურიდან პირდაპირ ეთერში, სადაც რამდენიმე წუთის წინ უკვე მივიდნენ ტელოსის თანამშრომლები კონკრეტული საჩივრით. გვანცა თუ წაიკითხე ეს საჩივარი, რა წერია ტელოსიდან გათავისუფლებულთა განცხადებაში, რომელიც პროკურატურამ მიიღო. თავარ პროკურატურაში თელასის ყოფილმა თანამშრომლმა საჩივარი სულ ცოტა ხნის წინ შეიტანა. ნინო ტივაძის განცხადებით საჩივარი თელასის ხელმძღვანელობის მიერ უკანონოდ გათავისუფლებას და იმ ქმედებებს ეხება, რაც თელასში ზურაბ არსოშვილის მისვლის შემდეგ დაიწყო. კერძო თანამშრომლების განცხადებით საჩივრის მომზადების დამზადების მთავარი მიზეზი გახდა ზურაბ არსოშვილის მიერ პარასკევს გაკეთებული განცხადება, სადაც ნინო ტივაძის თქმით მან ყოფილ თანამშრომლებს კორუმპირებულები უწოდა. ასევე თანამშრომლები ამბობენ, რომ თელაში ზურაბ არსოშვილის მისვლის მთავარი მიზანი თელაში შესული თანხების არჩევნებისთვის მობილიზაცია და მართველი პარტიის ბიუჯეტის შევსება იყო. თანამშრომლობის გათავისუფლება კი მოხდა უკანონოდ პოლიტიკური ნიშნით. ბაკან მარცოშულმა პარასკევს საქვეყნო ტელევიზიით განაცხადა, რომ წასული თანამშრომლებიდან ყველანი ვიყავით კორუმპირებულები. აქედან გამომდინარე, ეს არის ჩვენი ცხოვრების წესის დანგრევა. პირადად ამით მან სასწაულად შეურაცხყო, ასე ვთქვათ. ამას ყველაფერს დამტკიცება ჭირდება და ჩვენ გადავწყვეტეთ პროკურატურის მეშვეობით გაირკვეს, ვინ არის ჩვენ შორის კორუმპირებული, ჩვენ თუ ბატონი მარცოშული. თელაში რაღაც დიდი რაოდენობით სპეციალური ესეთი ბლანკები დაიბეჭდა, რომელსაც ჩვენ ზარკვითხეს საერთოდ რა ჩაწერეს, სადაც დაბეჭდილათ თელასის, ნუ პრაქტიკულად თელასის ბლანკზე ეწერა თხოვნა ოჯახური პირობების გამო განთავისუფლებაზე და ბევრ ჩვენგან საერთოდ პირადად არ გაესაუბრნენ ამ სტაუბაზე. ბევრ ადამიანს უბრალოდ ზემდგომა ხელმძღვანელობა დაურეკა და დააძალა და იმდენად ჩიშის ფაქტორი იყო, ეხლა ამის არ გაკეთება გამორიცხული იყო რა. დღეს 3 საათისთვის თელასის თანამშრომლების გამაფრთხილებელი გაფიცვა და გეგმელი ისინი ცენტრალურ ოფისთან შეიკრიბებიან და აქციას ლოზუნგით დატოვოს ზურაბ არსოშვილმა თელასი გამართავენ. გმადლობთ, ეს იყო პირდაპირ ჩართვა. მთავარი პროკურატურიდან გვანცა პაპავაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გია ყრუაშვილი პროფკავშირებში რკინიგზელთა წარმომადგენელი იქნება. პარტია თავისუფალი საქართველოს წევრი პირობას დებს, რომ რკინიგზელთა უფლებებს დაიცავს და სამართლიანობის აღდგენისთვის იბრძოლებს. ანუ ადამიანები, რომლებიც ახსნა განმარტებების გარეშე და პოლიტიკური ნიშნით გაათავისუფლეს, სამსახურში ისევ დაბრუნდებიან. ყრუაშვილი თავადაც რკინიგზელია, ის სისტემაში წლების განმავლობაში მუშაობდა. ეზუგბაიას მოღვაწეობის პირობებში დატაცებული არის მილიარდამდე მისი მოღვაწეობის პერიოდში საქართველოს რკინიგზიდან. მე მაქვს ფინანსური პოლიციის აქტები, მაქვს ის მილიონების ფაქტები, რომლებსაც უახლოეს მომავალში წარუადგენ გენერალურ პროკურატურაში. რკინიგზელთა პროფკავშირში დაინიშნა რკინიგზელთა ინტერესების დიდი დამცველი გია ყრუაშვილი, რომელიც არის თავისუფალი საქართველოს წევრი და დღეიდან რკინიგზაში დაიწყება ბრძოლა ამ ადამიანის უფლებებისათვის, რომელიც ეზუგბაია გამოყარა, დატოვა სამსახურის გარეშე და გაავსო თერიკინიგზა პროფესიონალების გარეშე. რკინიგზის მუშაკებს კონდეთ, ეს არის ხელფასების მომარტება, სამუშაო პირობების გაუმჯობესება და
სპეცდასაცმელის მომარაგება და სამუშაო იარაღებით მომარაგება. როგორც ვიცით, ინფლაცია ყოველწლიურად იზრდება, აგრეთვე დიდი სიძვირეებია ბაზართან და საბაზრო ეკონომიკასთან დაკავშირებით. ხელფასები კი რამდენიმე წელიწადია იგივე დარჩა. ქობულეთში საპროტესტო გამოსვლები გრძელდება. შემოვლით გზის მშენებლობაზე დასაქმებული მუშა-მოსამსახურეები კვლავ გაფიცულები არიან. აქციის მონაწილეები ხელფასების ზრდას, ასევე სამუშაო პირობების გაუმჯობესებას მოითხოვენ. ცოტა ხნის წინ გაფიცულებთან საპატრულო პოლიციაც იყო მობილიზებული. რა ხდება ამ წუთებში ქობულეთში? პირდაპირ ეთერში ნათია როყვა ჩაგორთობა. ახლა ნათია, კონკრეტულად რა ხდებოდა მაშინ, როდესაც საპატრულო პოლიციის თანამშრომლები გამოჩნდნენ გაფიცულებთან და როგორი არის აქციის მონაწილეთა მოთხოვნები? საპატრულო პოლიციის თანამშრომლები აქ რამდენიმე წუთის წინ იყვნენ მობილიზებული, როგორც აქ დასაქმებული ადამიანები და ახლა უკვე გაფიცული მუშები ამბობენ. პოლიციის თანამშრომლებმა მათ უთხრა, რომ სპეცრაზმი დაარბევდა აქ შეკრებილ ადამიანებს იმ შემთხვევაში, თუ ისინი არ დაიშლებოდნენ. მუშების მოთხოვნა არის უცვლელი, ისინი ითხოვენ ხელფასების მომატებას, სადაზღვაო პაკეტს, განსაზღვრულ კონკრეტულ სამუშაო 8 საათიან სამუშაო გრაფიკს. უფრო ზუსტად დეტალურად რა უთხრა პოლიციის თანამშრომლებმა, შეხვდნენ თუ არა კომპანიის წარმომადგენლებს უკვე ორი დღის განმავლობაში აქ დასაქმებული ადამიანები. ჩვენ ამას ერთ-ერთი მუშისგან შევიტყვით, ბატონი ბადრი ზოიწია, ჩვენი სტუმარი პირდაპირ ეთერში. ბატონო ბადრი, რა გითხრათ კონკრეტულად პოლიციის თანამშრომლებმა? ეს რომ ვთქვათ ჩვენს მაყურებელს, კონკრეტულად გითხრეს, რომ თქვენ აქ რომ მოხვით, ვინმე გავალდებულოსო სამუშაოსო, საერთოდ თუ ასე გითხრენ პირდაპირ რა და ვერო თქვენო წახვალთოს ქواس მოიყვანებინო რა მნიშვნელობა აქვს? აზრი არა, მაგისტრალს უნდა უკეტავ, არა ჩვენ მაგისტრალს არ უკეტავთ არანაირად რა. ჩვენ უკეტავთ ობიექტს, რომელსაც ჩვენ მუშაობთ ამ ობიექტზე. და მე აქედან წამევიდა პროვოკაციაზე, არავინ არ გამოდის, არც მათი წარმომადგენლები არ გამოდიან, არავინ არა საერთოდ. მე ისიც იყო ინტერვიუ, რომ პოლიციელებსაც თქვენ დევეცხრა იყო. იგენ შეკითხვა დავსო, გამოდით რა დაგველაპარაკეთ ტელევიზია. არ არც იგეთან უნდებიან ლაპარაკი მაგას რა პოლიციას. კონკრეტულად რა გითხრათ პოლიციის თანამშრომლებს? რა გითხრეს და ჩობია დაეშალოთ რა, წახვიდეთ რა, რა იჩივლეთ, წადით და დაწერეთ იგენიო რაღაცა განცხადებებიო, რაღაც რაღაცები და ადვოკატი აიყვანეთ რა ერთი სიტყვით. ადვოკატები აიყვანეთო და ჩერეს ადვოკატები თუ გაიგებთ ყველაფერს რა. დაშაზე იყო თო ეს? კი, იყო დაშა, დაეშა რა აზრი აქვს თქვენ? ვინმე არ მოდის ხედავთ, თქვენა წახვიდეთ ადვოკატი აიყვანეთო თქვენ ხალხმაო, დაწეროთ და განცხადებები და ისინი შეიტანოთ. მე ვუთხარ, ჩვენ ვუთხარ, რომ განცხადები დაწერილია ძალიან ბევრჯერ, ძალიან ბევრჯერ მისულია ეს განცხადებები. არავინ არ მოსულა, არავის შეკითხვა არ უთმე, რა ხჭირთ, რა პრობლემაა გაქვთ? ვინმე არაფერს არ კითხულობს საერთოდ ანალოგიურად რა. რა შეიძლება კომპანიის წარმომადგენლებს შეხვდით თუ არა? არა, არანაირად არ მოდიან ვაფშე, არა ვაფშე ყურადღებასაც არ გვაქცევენ რა. ყურადღებას არ გვაქცევენ, არავინ ვაფშე აციშვილი არ გამოდის და კეტავენ მათ კაბინეტებში, იკეტებიან, გარეთ არ გამოდიან. დაშა რა საპირებს? ეხლა არ ვაპირებ ჩვენ დაშლას, ვიქნებით ასე ბოლომდე, სანამ არ მოა ვინმე და არ იგიხსნის რა ხდება, რატო არ გესაუბრებენ ამ ხალხს? აგვიხსნა პრობლემა, მათი პრობლემა გვიზო, ჩვენ ჩვენ პრობლემას ავხსნით. ხო რა პრობლემაა? კიდევ ერთხელ შეახსნათ ჩვენს მაყურებელს თავარი მოთხოვნა თქვენი რა? ჩვენი თავარი მოთხოვნა არის ხელფასის მომატება და სამუშაო საათების დროულად შესვენება მის დროზე და ეგენი რა. ამას ვითხოვთ ჩვენ. ჩვენ ზედმეს არაფერს არ ვითხოვთ ხელფასის მომატებას და საათობას, იმის საათოს შესვენების დრო არის. რომელსაც ნახევარ საათს გვაძლევენ სამუშაო დროზე, საჭმლის დროს რა. ნახევარ საათს. და არანაირ შაბათი კვირა ჩვენზე არ არის და არაფერი არ არის საერთოდ ანალოგიურად რა. მართლა იგინ პატიმარს არ ექცევიან ციხეში ამისთანაც. პატიმარს არ ექცევიან რა, რო ვთქვა სიმართლე, პატიმარს არ ექცევიან ამ ციხეში. რასაც აგენი აკეთებენ საერთოდ. მე არ ვიცი. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. შეგახსენებთ, რომ ჩვენ ახლა ვიმყოფებით აჭარაგურიის საზღვარზე, ჩოლოქის მეურნეობაში. აქ დასაქმებული მუშები ამბობენ, რომ მათი სამუშაო გრაფიკი 10 საათის განმავლობაში გრძელდება და მათი ყოველდღიური შემოსავალი 14-დან 15 ლარამდე მერყევს. უკვე მეორე დღეა აქ ქობულეთში შემოვლითი გზის მშენებლობა შეჩერებულია, რადგან მუშები პროტესტის ნიშნად სამუშაოების გაგრძელებას აღარ აპირებენ. ქობულეთიდან ნათია როყვა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. სამხედროების რაოდენობის ზრდა ცხინვალში დე ფაქტო თავდაცვის სამინისტრომ დისლოცირებული მეოთხე რუსული სამხედრო ბაზის ოსურ ბატალიონში დამატებითი მიღება გამოაცხადა. დე ფაქტო მინისტრ ვალერი იახნოვეცის თქმით, მიღების მიზანი სამუშაო ადგილების რაოდენობის გაზრდა. ოს სამხედროებს რუსი მოსამსახურების თანაბარი ხელფასი და სოციალური მომსახურების ანალოგიური პაკეტი ექნებათ. ბატალიონში 30 წლამდე არანასამართლები პირები მიიღებიან. მეოთხე რუსულ ბაზაზე უკვე ჩამოყალიბებულია ოსური მოტომსროლელთა ბატალიონი.
ჭიათურაში პროტესტი გრძელდება ითხვისის მაღაროში გაფიცული მაღაროელებს ცოტა ხნის წინ სასულიერო პირები და სტუდენტები შეხვდნენ. ახალგაზრდები აქციის მონაწილეთა პრობლემები დაინტერესდნენ და მათ სოლიდარობა გამოუცხადეს. სასულიერო პირებმა კი მაღაროელებს თხოვეს, რომ მაღარო სასწრაფო დაეტოვებინათ და პროტესტი გარეთ გაეგრძელებინათ, რაზეც აქციის მონაწილეებისგან კატეგორიული უარი მიიღეს. მე მინდა მიმართო ქართულ სტუდენტებს და ქართულ საზოგადოებას. ქართულმა საზოგადოებამ ერთხელ უკვე ნახა რა ხდება ციხის ჯურგმულებში. ეხა დროა ნახონ რა ხდება მიწისქვეშეთში, კერძოდ ჭიათურის მაღაროში, როგორ აი სიკვდილის ფასად შრომობენ ეს ადამიანები. მე მინდა თითოეულ სტუდენტს უთხრა, როგორც ვიდექით ციხის კადრების, ციხის მიწისქვეშეთის კადრების გამომჟღავნების დროს გარეთ გამოვიდეთ ყველა ერთად და დავიცვათ ამ ხალხის უფლებებს. ჩვენ როგორც ამებარქიის მსახურები, ამ რაიონში მცხოვრები ადამიანები, რა თქმა უნდა, შევწუხდით, როდესაც გავიგეთ ადამიანები პროტესტ გამოხატავენ ესეთი ფორმით, თორე ისგანაც გარეთ ხდება, რა თქმა უნდა, ეს მათი აბსოლუტური უფლებაა და ჩვენ ამაში არ ვერევით. უბრალოდ ინფორმაცია იყო თითქოს, რომ ზოგიერთ მათგანი შიმშილობდა, რაც არ აღმოჩნდა მართალი და ისი მოხარულებიც ვართ, რა თქმა უნდა, და შევედით შესაძლებლობის დაბარათ ამ ადამიანებს, რა თქმა უნდა, მოუწოდეთ სიუშვიდისკენ, შეთავაზეთ კიდეც, როგორც ყველათ რომ თქვათ, რომ გამოსულიყო გარეთ, გამდინარე იქინა, რომ იქ მე პირველად ვიყავი და ეხლა საბიძილების ქვეშ ვარ და კიდე გამდინარე, რომ იქ არის ჯანმრთელობისთვის ასმანი და მაინც სახარბიელო პირობები, თხოვეთ, რომ ესე იგი გარეთ გამოსულიყო და ამ ადამიანებთან ერთად გამოიხატა თავიანთი ეს პროცესი და რაზეც მოგზალებული, მაგრამ მაინც ვარ მივიდა. არასამთავრობო ორგანიზაცია დედათა კომიტეტი ფართო მასშტაბიანი ამნისტიის კანონპროექტს დღეს პარლამენტში დაარეგისტრირებს. საკანონმდებლო ორგანოში გადაგზავნამდე კი კანონპროექტის პრეზენტაცია უკვე გაიმართა დედათა კომიტეტში. მას პატიმრის ახლობლები, ასევე ოჯახის წევრებიც დაესწრნენ. ორგანიზაციის თავმჯდომარე განმარტავს, რომ მათ მიერ ინიცირებული კანონპროექტი ცვლილება გავრცელდება როგორც მსუბუქი დანაშაულის, ასევე ნაწილობრივ მძიმე და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის მუხლებზე. ჩვენი პროექტი ითვალისწინებს შემდეგ რამეს, ესე იგი პირველ რიგში უპირობო გათავისუფლება მსუბუქი დანაშაულში მხილებული პირებისათვის. აბსოლუტურად ყველა უნდა გათავისუფდეს მძიმე და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულზე. ჩვენ ვითხოვთ სარჯელის განახევრებას. ამავე დროს ამ მძიმე დანაშაულში და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულში არ იგულისხმება მკვლელობის მუხლები, ნარკორეალიზაცია და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ჩვენ ვითხოვთ პირობითი მსჯავრის გაუქმებას ყველა იმ პირზე, რომელსაც შეეხება ამინისტია. პროტესტი დუშეთის რაიონიდან სოფელ შალიკანტკარისა და მილახრიანტკარის მოსახლეობა დასუფთავების ზედმეტად დარიცხულ გადასახადს აპროტესტებს. ადგილობრივთა ტკიცებით დუშეთის დასუფთავების სამსახურმა ნაგვისურნები ერთი თვის წინ დადგა, თუმცა მათ სამი თვის ღირებულების გადახდა უწევს. რაიონის დასუფთავების სამსახურის ხელმძღვანელი ფაქტს ტექნიკურ ხარვეს უკავშირებს. შალიკანტკარში მცხოვრებ ბაბუნაშვილების ორსულიან ოჯახს დასუფთავების ქვითარი გარდაცვლილ ოჯახის წევრზეც მიუტანეს. ნონა ბაბუნაშვილის თქმით, მის ოჯახს დასუფთავების გადასახადი სამი თვის დავალიანებით მიუვიდა. წერი ვარ სამი, ვარ ამჟამად ორი, ერთ დედამთილი არის, ერთი წელი ხდება, რაც გარდაიცვალა და იმაზეც მომივიდა გადასახადი. ბაბუნაშვილების ოჯახის მსგავსად სამი თვის დავალიანება შალიკანტკარისა და მილახურიანტკარის მცხოვრებლებსაც დაერიცხათ. ისინი ამბობენ, რომ სოფელში ნაგვისურნები ერთი თვის წინ დაიდგა. მას შემდეგ მათ დასაცდელად დასუფთავების სამსახურიდან არავინ მისულა. ბაქო, ვერ მიუდგება მანქანაო. ისო, აი ჩამოვიტანთო, ქვევითაო და მერე გავიტანთო და ჩამოიტანეს, აი გააჩერეს და წავიდნენ. არაფერი არ გაიტანეს და მომივიდა გუშინ სამი თვის გადასახადი. 34 წელი აქ ამცხოვრებ, მე არ მინახა რომ აი ქედან ნაგავი გეტანოს. ყოველთვის ჩვენ ვალაგებთ აი ესენ, ვინც აი ქავ ცხოვრობთ ახლა, ყველა გამდივარ და ვალაგებთ აი ქა. რომ მივიტანოთ, ჩავყავდა გადავიხდით, აბა მას მუხტათ ვინაცა. არ გადავიხრია ნაგავი. აი სოფლისავიდან აი ჩამოვიდან უნდა. დუშეთის დასუფთავების სამსახურის უფროსი ილია ნატრაძე მოსახლეობის ბრალდებებს უსაფუძვლოს უწოდებს. მისი თქმით, ბუნკერები კვირაში ორჯერ იცლება. ეხა სავსეა კი, მე თვითონ დახედე სავსეა კი, ამოა მაქანა დაგზავნილ იყოს ზევით მდეთა დუშეთის დასუფთავება, ჩამოა მაქანა. რა შეეხება იმას, რომ არ გადის ეგარი ტყუილი და კვირაში ორჯერ ჩვენ თვითონ აკონტროლებთ, კვირაში ორჯერ ყველა სოფლისაც აუნდეს, კვირაში ორჯერ დაუჩნდება გადის ნაგავი ყოველ მისის გარეშე. დუშეთის მუნიციპალიტეტის კეთილმოწყობის სამსახურის უფროსი ბელა ჯავახიშვილი ამბობს, რომ ზედმეტი გადასახადის დარიცხვა ტექნიკური ხარვეზით არის განპირობებული და სამსახური მის აღმოსაფრთხოლად უკვე მუშაობს. მოხდა ბაზაში, ესე იგი ტექნიკური ხარვეზი და ეს ხარვეზი გაიპარა. თვითონ დღეს მოდის მოსახლეობა, ვიდრე თქვენ მოხვიდოდით, ვაწევნებთ განცხადებებს. მაშინ დარიგდა ეს ქვითრები, ერთი თვის დარიცხვა არის, ან ძლიერი რაიონის ქვითრები ამოვიდა ერთად ბაზაში და
შევამჩნიეთ ჩვენ გუშინ საღამოთი, რომ ტექნიკური ხაროს და დღეს ვინც მოდის მოსახლეობა, თქვენამდე იყვნენ მოსულები, კობიანსკარის დასახლებიდან იყვნენ, სულიკიანსკარის დასახლებიდან იყვნენ, ეს ტექნიკური ხაროზე არის გასწორებადი. მოსახლეობა აღნიშნულ ფაქტს უსამართლოდ მიიჩნევს და მათზე დაკისრებული დავალიანების გადახდას არ აპირებს. რაბათი როგორც ტოლერანტობის სიმბოლო ახალციხეში საზეიმოდ გახსნილ ისტორიულ ციხეში კათოლიკური და ბენედიქტ დედათა მონასტერი ერთმანეთის გვერდეგვერდა. რა ხდება ისტორიულ ძეგლში, სადაც ერთდროულად მართლმადიდებლური კათოლიკური და ებრაული მონასტრებია განთავსებული? ნახეთ რეპორტაჟი ახალციხიდან. უკვე ერთი თვე ახალციხის ისტორიული რაბათის უბანში კათოლიკური ეკლესია ფუნქციონირებს. ახალი ტაძარი 13 საუკუნის წმინდა ჯვრის სახელობის ტაძრის ნანგრევზე აშენდა. ეკლესიის წინამძღვრის მამა ზურაბ კაკაჩაშვილის თქმით, ეს ადგილი მესხეთის პანთეონადაა წოდებული, რადგან მის ეზოში ბევრი საერო თუ საეკლესიო პიროვნებაა დაკრძალული. ერთ-ერთი მათგანი ქართული საზოგადო მოღვაწე და კათოლიკე მღვდელი ივანე გვარამაძეა. საუკუნეების განმავლობაში, რა თქმა უნდა, ბევრი ისტორია იყო ამ ეკლესიაზე, ძალიან რთული, ბევრი დაინგრა, მერე აღდგა. თავიდან როცა აშენდა ეკლესია, იყო წმინდა ჯვრის სახელობის, რომელიც ჩანს პატარა იქიდან ნაწილის, სადაც გუმბათის მხარეს რაც არის, ეს არის ერთ-ერთი ძველი ეკლესია და შემდეგ მე-17 საუკუნეში უკვე პატარა ყოფილა ეს ეკლესია და გაუდიდებიათ. ტაძრის ეზოში ბენედიქტელ მონასტერთა დედათა მონასტერიც არის განთავსებული. დედათა მონასტერი საქართველოში ერთადერთი ჩაკეტილი კათოლიკური მონასტერია. კათოლიკე მღვდლების განმარტებით აქ მოღვაწე მონაზვნებს საერო საქმიანობა აკრძალული აქვთ და მათი მისია მხოლოდ გაძლიერებული ლოცვაა. ბენედიქტელ მონასტერთა მონასტერში 4 იტალიელი და 1 ქართველი დედა მოღვაწეობს. აქ იყო ერთი ჩაკეტილი მონასტერი, სადაც მთავარი მიზანი, მონაზონების მიზანი არის ლოცვა, არის ლოცვა მთელი ეკლესიისთვის, არის ლოცვა საქართველოსთვის. რომის პაპმა ეს წელი წმენისწლად გამოაცხადა, ამის გამო ჩვენ უარი ვთქვით ამ ქვეყნიურ ცხოვრებაზე. დავტოვეთ სახლები, რათა ლოცვები დავახმაროთ იმ ქვეყანას, რომელსაც ახლა გაძლიერება სჭირდება. დარწმუნებულ ვნივართ, საქართველო ღვთისმშობლის წირხვედრი ქვეყანაა. რაბათის უბანი ტოლერანტობის სიმბოლოდ არის აღიარებული, რადგანაც ებრაული, კათოლიკური და მართლმადიდებლური ეკლესია მონასტრები გვერდიგვერდაა განთავსებული. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ორკვირიანი გაუჩინარების შემდეგ დიმიტრი შაშკინი გამოჩნდა თავდაცვის ჯერისელმოქმედი მინისტრი, აცხადებს, რომ იმან საქართველო უკვე დატოვა. ადამიანი, რომელიც სხვადასხვა დროს თავდაცვის განათლებისა და სასჯელ აღსრულების მინისტრის პოსტებს იკავებდა საკუთარი საქმიანობით, მხოლოდ ამაყობს. წაგიკითხავთ განცხადებას, რომელიც დიმიტრი შაშკინის ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზე არის გავრცელებული. არ გამიკურდება უახლოეს მომავალში გაიგოთ ბევრი გაუგონარი ამბავი ჩემ შესახებ. ვინც მიცნობს, არ დაიჯერებს, თუმცა ვინც არ მიცნობს, მინდა დავარწმუნო, რომ ყოველთვის ვიცავდი კანონს და პასუხისმგებლობით ვეკიდებოდი ჩემზე დაკისრებულ მოვალეობებს. არ ვნანობ არც ერთ გადაწყვეტილებას, რომელიც ბოლო 4 წლის განმავლობაში მივიღე და მზად ვარ ვუპასუხო ნებისმიერ შეკითხვას. ჩვენ მთავრობას გვაერთიანებდა იდეა და არა პრაგმატული გათვლა. ჩვენ გვჯეროდა, რომ ფული მთავარი არ არის და იდეითა და შრომით შეგიძლია მიაღწიო ყველაფერს. ჩვენ ვიყავით მთავრობაში არა იმისთვის, რომ მილიონები გვეშოვა, არამედ იმისთვის, რომ გვემსახურა ჩვენი ხალხისთვის. მე ყოველთვის ვიამაყებ იმით, რომ ვმუშაობდი ყველაზე ძლიერ და წარმატებულ პრემიერ მინისტრ ვანო მერაბიშვილთან. ვიამაყებ იმით, რომ მქონდა საშუალება მესწავლა ზურა ადეიშვილისადგან და მეწოდებინა მისთვის მეგობარი. ვიამაყებ იმით, რომ ჩემი კოლეგა იყო ალექსანდრე ხეთარგური, ჩემი აზრით ყველაზე წარმატებული მინისტრი საქართველოში. ვიამაყებ იმითაც, რომ მთავრობის ხდომებზე ერთმაგიდასთან ვიჯექი გრიგოლ ვაშაძესთან და რამაზ ნიკოლეიშვილთან ერთად. მე გავატარე ჩემი ცხოვრების ყველაზე ბედნიერი 4 წელი მიხელ სააკაშვილის მთავრობაში და ჩვენ მივიღეთ მთავრობა, რომელსაც არაერთი წარმატება აქვს მიღწეული. ეს არის განცხადება, რომელიც დიმიტრი შაშკინის გვერდზე დაიდო. და რა გამოხმაურებები მოხდა დიმიტრი შაშკინის ამ განცხადებას, ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა უკვე მუშაობს პარლამენტში. ის ცდილობს, რომ კომენტარები მოიპოვოს როგორც უმრავლესობის, ასევე უმცირესობის წევრთა მხრიდან. პირდაპირ ჩართვას ჩვენ რამდენიმე წუთში გამოშვების მსვლელობისას შემოგთავაზებთ. მანამდე კი პირველი სამუშაო დღე ახლა დარჩეულ პარლამენტში. 15 საათზე დეპუტატები ბიუროს ხდომაზე შეიკრებებიან, თუმცა მანამდე საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარემ უმრავლესობის წევრების საორგანიზაციო შეხვედრაზე შეკრება. ამ შეხვედრაზე მომდევნო კვირის დღის წესრიგი დამტკიცეს. ამ წუთებში კი უკვე საკომიტეტო მოსმენები მიმდინარეობს. უკვე ცნობილი არის, რომ კომიტეტების ხდომებზე თავმჯდომარეთა მოადგილის ვინაობა განიხილება.
ბიუროს ხტომა არის სამუშაო ტექნიკური საკითხები უნდა გადაწყვიტოს ამ ხტომამ. შემდეგ დღის განმავლობაში ჩვენ გვექნება საკომიტეტო არჩევნები, ასე თქვა, სადაც კომიტეტები უნდა დაკომპლექტდეს და უკვე დღის ბოლოს უკვე ბიუროს შემდეგი ხტომა შეიკრიბება, რომელმაც უკვე თავრობის წევრებისთვის უნდა უზრუნველყოს საკომიტეტო და ფრაქციის მოსმენები, რათა ჩვენ ხუთ შაბათს დავამთავროთ თავრობის გადაბარების პროცესი. გუშინ დასრულდა საპარლამენტო ხელისუფლების ფორმირების პროცესი, ხუთ შაბათს უნდა დავამთავროთ აღმასრულებელი ხელისუფლების გადაბარების პროცესი და ფიქრობ ორი ძალიან შრომატევადი დღე უძღვება ამას წინ. მთელი რიგი საკითხებია განსახილველი, მოგეხსენებათ თავრობის პროგრამა შემოსული პარლამენტში და ძალიან მნიშვნელოვანია რომ კომიტეტები დროზე ჩამოყალიბდეს, ანუ თავმჯდომარეები ჩვენ გუშინ ავირჩიეთ, დღეს უნდა მოადგილეებიც იყვნენ ასევე არჩეული და შესაბამისად კომიტეტებმა უნდა დაიწყონ მუშაობა იმისთვის რომ პროგრამა იყოს განხილული კომიტეტებში, რომ ჩვენ შევძლოთ ხუთშაბათის პლენარულ სხდომაზე თავრობის პროგრამის დამტკიცება და დობის გამოცხადება. დადგება თუ არა დეპუტატების პასუხისმგებლობის საკითხი. პარლამენტის ახლადარჩეული თავმჯდომარე ამბობს, რომ ადამიანებს, რომლებსაც წინა საარჩევნო კამპანიისას დაფიქსირებულ დარღვევებში ბრალი მიუძღვეთ, გამოძიებისთვის პასუხების გაცემა მოუწევთ. საერთო პოზიცია კი ასეთია: უმრავლესობით მოსული ახალი ხელისუფლება 1 ოქტომბრამდელი სიტუაციის დაიწყებას არაპირებს. თუმცა დავით უსუფაშვილი იქვე მიუთითებს, რომ მართველი პარტია განწყობების მიხედვით არ იმოქმედებს და თითოეულ საქმეს სამართლებრივი მტკიცებულებები დაედება. კოალიციას ოპოზიციაში გადასული გუნდის მიმართ კონკრეტული შეკითხვები აქვს, მათ შორის როგორ მუშაობდა მკაცრი იერარქიის მქონე ცენტრალიზებული მანქანა და რა დანაშაული მიუძღვის ამა თუ იმ პარლამენტარს წინა საარჩევნო პროცესების გაყალბებაში. თითოეულ ასეთ საქმეს სპიკერის განმარტებით სამართალდამცავი ორგანოები გამოიძიებენ. დამოუკიდებელი გამოძიებისთვის ემზადებიან პარლამენტ შიგნითაც სპეციალურ საგამოძიებო კომისიას, რომელსაც თინა ხიდაშელი უხელმძღვანელებს, უკვე შერჩეული აქვს რამდენიმე საქმე. მათ შორის იქნება ბუტარობაქიძის გარდაცვალება და საკუთრების ხელყოფის კონკრეტული შემთხვევები. ეს იქნება ფაქტებზე დაფუძნებული გამოძიება, რომელიც საზოგადოებაში დაგროვილ ყველა შეკითხვას უპასუხებს, აცხადებს ხიდაშელი. გამოძიების პროცესში შესწავლილ მასალებსა და ახლად აღმოჩენილ გარემოებებს კომისია საკანონმდებლო ორგანოდან სასამართლოში გადაგზავნის. ჯგუფის წარმომადგენელს გამო ახალმთავრობას ახალი პარლამენტი ხუთ შაბათს დაამტკიცებს. სესია დღის 12 საათზეა დანიშნული. სამ შაბათსა და ოთხ შაბათს კი მინისტრთა კაბინეტის წევრებთან დაკავშირებით საკომიტეტო მოსმენები ჩატარდება. უკვე ცნობილია, რომ უმცირესობაში გადასული ძველი უმრავლესობა მომავალ მინისტრებს მხარს არ დაუჭერს. ნაციონალური მოძრაობის წევრები ამბობენ, რომ მთავრობაზე პასუხისმგებლობას მართველი გუნდი აიღებს. 92 ლოცავ ბატონზვიაც ექნება თუ არა კახიკალაძეს ინტერესთა კონფლიქტი. აღმოჩნდა, რომ კალა კაპიტალი ფლობს 45%-იან წილს საქჰიდრო ენერგომშენში, რომელიც ქვეყნის მასშტაბით მცირე და საშუალო ჰესებს, აგრეთვე გვირაბებს აშენებს. დოკუმენტაცია გარემოს დამცველმა ორგანიზაციებმა გაავრცელეს. აღმოჩნდა ისიც, რომ კალა კაპიტალი კიდევ ერთ კომპანიაში ფლობს 25%-იან წილს. ეს კომპანიაც ენერგეტიკის სფეროს უკავშირდება. კანონმდებლობის მიხედვით კი საჯარო მოხელი არ შეიძლება, რომ იმ სფეროს განკარგავდეს, რომელშიც თავად გააჩნია ბიზნეს ინტერესები. კანონთან შეუსაბამობა იკვეთება იუსტიციის ყოფილ მინისტრ გია ქავთარაძესთან დაკავშირებითაც, რომელიც ოფიციალური დოკუმენტაციის მიხედვით კალა კაპიტალის სამეთვალყურეო საბჭოს წევრია. ინტერესთა კონფლიქტზე კომენტარი კახიკალაძეს ჯერ არ გაუკეთებია, ამიტომ უცნობია, როგორ აპირებს ენერგეტიკის მომავალი მინისტრი ინტერესთა კონფლიქტთან დაკავშირებული პრობლემის მოგვარებას. იკავებს თუ არა გიორგი ტუღუში ერთდროულად ორ თანამდებობას? ეს კითხვა პარლამენტის ახლადარჩეული თავმჯდომარის განცხადების შემდეგ გახდა აქტუალური. დავით უსუფაშვილის ინფორმაციით, საშუალო ხელოვნების მინისტრის მოვალეობის შემსრულებელს ომბუდსმენის პოსტიდან გადადგომის შესახებ არც სახალხო დამცველის აპარატისთვის და არც საკანონმდებლო ორგანოსთვის არ მეუმართავს. თავად ტუღუში ამ ფაქტს კატეგორიულად უარყოფს და ამბობს, რომ ძველი თანამდებობის დატოვებაზე მას საჯარო განცხადება უკვე გაკეთებული აქვს. შეგახსენეთ, რომ ახალ ომბუდსმენს პარლამენტი მიმდინარე კვირას სავარაუდოდ ხუთ შაბათს დაამტკიცებს. განიხილება არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ წარდგენილი რამდენიმე კანდიდატურა, მათ შორისაა თამარ გურჩიანი, დიმიტრი ლორთქიფანიძე და ლია მუხაშავრია. სახალხო დამცველის პოსტზე ნინა ხატისკაცის გვარმაც გაიჟღერა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ყოფილი თანამშრომელი ადასტურებს, რომ ქართული ოცნების რამდენიმე წევრისგან არაოფიციალური შეთავაზება უკვე მიღებული აქვს. ეს იყო მეგობრულ დონეზე საუბარი და დეტალურ განხილვას ადგილი არ ჰქონია, ამბობს ხატისკაცი. არასამთავრობო ორგანიზაციიდან ორი თვის წინ ახსნა განმარტების გარეშე დათხოვნილ ხატისკაც შეთავაზებაზე ჩამოყალიბებული პოზიცია ამ დრომდე არ აქვს, მაგრამ ამბობს, რომ თუ ომბუდსმენის პოსტზე თამარ გურჩიანის კანდიდატურა განიხილება, ის საკუთარ თავს გურჩიანის
მის კონკურენტად ვერ დააყენებს. ამ განცხადების პარალელურად სოციალურ ქსელში ხატისკაცის მხარდამჭერი გვერდი უკვე შეიქმნა. მე არ ვიცი ვისგან წამოვიდა, მართალი რო გითხრათ და საიდან მოდის ეს ინიციატივა. კონკრეტულად ვინ არის თქვათ ინიციატორი პიროვნულად, ან თქვათ უცხება ის იქნება ქართული ოცნებათა სამოქალაქო სექტორი, თუმცა ველაპარაკე არაერთ ადამიანს, როგორც სამოქალაქო სექტორში, ქართული ოცნებაში რამდენიმე ადამიანს ველაპარაკე. მათ შორის იყო თქვათ ეხლა ველაპარაკე ამ წუთას სოზარ სუბას, თუმცა ეს იყო არა კონკრეტულად რაღაც შემოთავაზება, არა მე თავად ჩემი მოსაზრების მოსმენა, ხა მე გეტყვით ამასთან დაკავშირებით. ნამდვილად ძალიან საპასუხო ხელმძღვანელო თანამდებობაა და ესე ვთქვათ მარტივი ნამდვილად არა ამ პასუხო ხელმძღვანელობის აღება. მე ჩემი პოზიციიდან გამომდინარე და ჩემ პრინციპებიდან გამომდინარე, როდესაც რაღაც კონკრეტულ გადაწყვეტილებას ვიღებ, სრულიად ბოლომდე უნდა ავიღო ის პასუხისგებლობა, რაც ნებისმიერ თანამდებობას ეხება. აქამდე მე ვიცოდი რამდენიმე კანდიდატურის შესახებ, მათ შორის ერთ-ერთ კანდიდატურას მე თავად ვუჭერ ხარც, ეს თამარ გურჩიანის კანდიდატურა. განიხილავს თუ არა ქართული ოცნება ნინა ხატისკაცის კანდიდატურას, ეს კითხვა ჟურნალისტებმა ბიძინა ივანიშვილს დაუშვეს. მომავალი პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ ომბუდსმენის პოსტზე ბევრ კანდიდატზე საუბრობენ, თუმცა ამ დრომდე კოალიციას ჩამოყალიბებული პოზიცია ისევ არ აქვს. მე მგონი, რომ იქ რამდენიმე კანდიდატია საუბარი, ძალიან ბევრი ღირსეული კანდიდატია. ჩვენ არ აქვს ჯერ ჩამოყალიბებული პოზიცია. მე ერთ შემილა განმაცხადო, რომ ომბუდსმენი უნდა ვიყო ჩვენ ყველა ჩვენთანგანი და მე პირველი ომბუდსმენი უნდა ვიყო, ესე მაქვს მე ესეთი პრეტენზია მაქვს, რომ ამ სამსახურს ხიბლი უნდა დაუკარგოთ. თუმცა ხა აუცილებელია, რომ ღირსშესანიშნავი ადამიანი, ღირსეული ადამიანი ავირჩიოთ ამ ადგილზე და არიან კანდიდატურები, მე არ აქვს ჯერ გადაწყვეტილი რომ მიღებ. ომბუდსმენობის კიდევ ერთი კანდიდატი ადვოკატთა ასოციაცია და 29 არასამთავრობო ორგანიზაცია მომავალ ომბუდსმენად გელა ნიკოლაიშვილის კანდიდატურას აღანებს. ავტორიტეტი 35-წლიანი გამოცდილება ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში, საზოგადოების ნდობა. ეს არის კრიტერიუმები, რომელთა საფუძველზე ინიციატორები პარლამენტს თხოვენ სახალხო დამცველის თანამდებობაზე სწორედ ნიკოლაიშვილი დაამტკიცონ. განცხადება შესაბამისი ხელმოწერებით პარლამენტში უკვე გადაგზავნილია. საქართველოს პარლამენტს მიუმართეთ ადვოკატთა ასოციაციამ, ხელი მოაწერა 29 არასამთავრობო ორგანიზაციამ და ვითხოვთ, რომ საქართველოს პარლამენტმა წარადგინოს სახალხო დამცველის ვაკანტურ თანამდებობაზე ცნობილი უფლებადამცველი, საქართველოში აღიარებული წესიერი, კეთილშობილი ადვოკატი გელა ნიკოლაიშვილი, რომელიც თავისი ზნეობით, თავისი მორალით, თავისი ადამიანობით ყოველთვის იდგა ადამიანის უფლებათა დაცვის საჯარაჯოზე. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში დაცნობილი ხდება, რომ საქართველოს რკინიგზის გენერალური დირექტორი თანამდებობიდან გადადგა. შესაბამისი თხოვნით ირაკლი ეზოგბაიამ უკვე მიმართა უწყების სამეთვალყურეო საბჭოს, მისი განცხადება დაკმაყოფილებულია. ბოლო 7 წლის განმავლობაში საქართველოს რკინიგზამ ტრანსფორმაცია განიცადა და წარმატებულ კომპანიად ჩამოყალიბდა. აცხადებს ეზოგბაია კომპანია დირექტორთა საბჭოს ფორმატში იმართებოდა. შესაბამისად მე, როგორც გენერალური დირექტორი, პასუხისმგებლობას ვიღებ ყველა საკითხსა და ყველა გადაწყვეტილებაზე, რაც ამ წლებში დირექტორთა საბჭო მიიღო. ეს არის განცხადება, რომელიც ირაკლი ეზოგბაია წერილობით გავრცელა. ის ასევე მოუწოდებს ყველა თანამშრომელს, რომ ახალი დირექტორის დანიშნვამდე განსაკუთრებული სიფრთხილით იმოქმედონ, რათა ზიანი არ მიადგეს კომპანიის საოპერაციო მართვასა და უსაფრთხოებას. მოხდა თუ არა სატყეო დეპარტამენტის ხელმძღვანელი ციხეში უკანონოდ გერმანიაში მყოფი ბიძინა გიორგობიანი უკანონოდ გამოტანილ განაჩენზე საუბრობს და მოსამართლებს დუმილის დარღვევას თხოვს. მიმართოს ინტერნეტ გამოცემა ოპინიონ ჯი ავრცელებს. გიორგობიანის მტკიცებით ეკა არაშიძე და მანანა ოთარაშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს დაკვეთით მოქმედებდნენ, რის გამოც ბრალდებულს 6 წელი ისე მიუსაჯეს, რომ დაცვის მხარეს მიერ მიყვანილი მოწმეები არც კი დაუკითხავთ. მიმართვაში ავტორი 2007 წლის საპარლამენტო მომხსენებელთა ჯგუფის დასკვნასაც იხსენებს, სადაც ნათქვამია, რომ გიორგობიანის მიმართ პოლიტიკური დევნა განხორციელდა. ამ საქმეში კი ვანო მერაბიშვილი, ამირან მესხელი, ზურაადეიშვილი, გივი თარგამაძე, დათა ახალაია და სხვა მაღალჩინოსნები ფიგურირებენ. თელასის ყოფილი თანამშრომლები პროკურატურას მიმართავენ 125 ადამიანის სამსახურში აღდგენასა და მოქმედი ხელმძღვანელის ზურა არსოშვილის გათავისუფლებას მოითხოვს. თელასიდან ახსნა განმარტებების გარეშე დათხოვნილი ათეულობით პირმა საჩივრის მომზადება მას შემდეგ გადაწყვეტა, რაც არსოშვილმა პარასკევს ისინი კორუფციაში დაადანაშაულა. გარდა ამისა, თელასის მოქმედი თანამშრომლები საპროტესტო გამოსვლების დაწყებას გეგმავენ. დღეს 15-ზე თელასის წინ პირველი გამაფრთხილებელი აქცია გამართება. ბაგან მარცხულა პარასკევს
საქართველოს ტელევიზიით განაცხადა, რომ წასული თანამშრომლებიდან ყველანი ვიყავით კორუმპირებულები, აქედან გამომდინარე ეს არის ჩვენი ცხოვრების წესის დანგრევა. პირადად ამით მან სასწაულად შეურაცხყო, ასე ვთქვათ, ამას ყველაფერს დამტკიცება ჭირდება და ჩვენ გადავწყვეტეთ პროკურატურის მეშვეობით გაირკვეს, ვინ არის ჩვენ შორის კორუმპირებული. ჩვენ თუ ბატონო არ შეშურა. თელაში რაღაც დიდი რაოდენობით სპეციალური ესეთი ბლანკები დაიბეჭდა, რომელსაც ჩვენ ზარკვითხეს საერთოდ რა ჩაწერეს, სადაც დაბეჭდილათ თელასის, ნუ პრაქტიკულად თელასის ბლანკზე ეწერა თხოვნა ოჯახური პირობების გამო განთავისუფლებაზე და ბევრ ჩვენგან საერთოდ პირადად არ გაესაუბრნენ ამ მსთაობაზე. ბევრ ადამიანს უბრალოდ ზემდგომა ხელმძღვანელობა დაურეკა და დააძალა და იმდენად შიშის ფაქტორი იყო, ეხლა ამის არ გაკეთება გამორიცხული იყო რა. კია ყრუაშვილი პროფკავშირებში რკინიგზელთა წარმომადგენელი იქნება. პარტია თავისუფალი საქართველოს წევრი პირობას დებს, რომ რკინიგზელთა უფლებების დამცველი იქნება და სამართლიანობის აღდგენისთვის იბრძოლებს. ანუ ადამიანებს, რომლებიც ახსნა განმარტებების გარეშე და პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლდნენ, ისევ სამსახურში დააბრუნებს. ყრუაშვილი თავადაც რკინიგზელია. ეზუბაიას მოღვაწეობის პირობებში დატაცებული არის მილიარდამდე მისი მოღვაწეობის პერიოდში საქართველოს რკინიგზიდან. მე მაქვს ფინანსური პოლიციის აქტები, მაქვს ის მილიონების ფაქტები, რომლებსაც უახლოეს მომავალში წარუადგენ გენერალურ პროკურატურაში. რკინიგზელთა პროფკავშირში დაინიშნა რკინიგზელთა ინტერესების დიდი დამცველი გია ყრუაშვილი, რომელიც არის თავისუფალი საქართველოს წევრი და დღეიდან რკინიგზაში დაიწყება ბრძოლა ამ ადამიანის უფლებებისათვის, რომელიც ეზუბაია გამოყარა დატოვა სამსახურის გარეშე და გაავსო მთელი რკინიგზა პროფესიონალების გარეშე. რკინიგზის მუშაკებს კონდეთ, ეს არის ხელფასების მომატება, სამუშაო პირობების გაუმჯობესება და სპეცდანსაცმელის მომარაგება და სამუშაო იარაღებით მომარაგება. როგორც ვიცით, ინფლაცია ყოველწლიურად იზრდება, აგრეთვე დიდი სიძვირეებია ბაზართან და საბაზრო ეკონომიკასთან დაკავშირებით. ხელფასები კი რამდენიმე წელიწადია იგივე დარჩა. ვინდგას ბაკურიაში ტყეების უკანონო ბიზნესის უკან ადგილობრივები ძველ ადგილობრივ ხელისუფლებას უპირისპირდებიან. ისინი ამბობენ, რომ ტყეების მასობრივი ჩეხვა საპარლამენტო არჩევნების წინ დაიწყო და ახლაც მიმდინარეობს. მოსახლეობის ინფორმაციით უკანონო ბიზნესის უკან ნაციონალური მოძრაობის ბორჯომის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მამუკა ხვედელიანი, ბორჯომის ყოფილი გამგებელი ვახტანგ მაისურაძე და ყოფილი პრემიერის ვანო მერაბიშვილის აპარატის თანამშრომელი კახა ლეგაშვილი დგას. წინა საარჩევნოდ ადგილობრივმა ხელისუფლებამ თავისი საარჩევნოის გამოიყენა ბერკეტები, შეუშვა ხალხს ნება დართო, რომ მიდით რაც გინდა გააკეთეთ, დაჩეხეთ სიყურებით, თქვენ ხედავთ როგორ არის გაჩეხილი სიყურები, ოღონდაც ხმა მოგვეცით. ერთი არის დამნაშავე, ვინც რო ეს ბრძანება გასცა 50 წელი უნდა ამხეს რომ ამოვიდეს. ჩვენ შვილებს რა უნდა დაუტონ, ის ვინც გააკეთა იმა თავის შვილს რა უნდა დაუტოს, აი ეს ცარიელი კუნძები. მეტი არაფერი არჩევა, ეს არის სირცხვილი. ნაციონალურ მოძრაობამ პირდაპირ შეუშვა პირადად მამუკა ხვედელიანმა, ვახტანგ მაისურაძემ, კახა ლეგაშვილმა, მაგისნაირებმა პირდაპირ შეუშვეს ხალხი ტყეში, შეულებრიათ ეს მისცეს მწვანე აუნთეს, შევიდნენ ტყეში და აღიხედოთ რას დაადგეს ჩააგდეს ბაკურიანის ტყე. ბაკურიანის ტყე რითიც სუნთქავს ეს ბაკურიანი და რითიც რისთვისაც ჩამოდის აქ ხალხი და რაღაც. ეს აქ არც ერთი ხე არ არის დანომრილი და მეტყევის მიად მითითებული. ეს არის ყველაფერი უკანონო ჭრა. სამხედროების რაოდენობის ზრდა ცხინვალში დეფაქტო თავდაცვის სამინისტრომ დისლოცირებული მეოთხე რუსული სამხედრო ბაზის ოსურ ბატალიონში დამატებითი მიღება გამოაცხადა. დეფაქტო მინისტრი ვალერი ახნოვეცი ამბობს, რომ მიღების მიზანი სამუშაო ადგილების რაოდენობის გაზრდა. უკვე ცნობილია, რომ მოსამხედროებს რუსი მოსამსახურების თანაბარი ხელფასი ექნება და აგრეთვე ისარგებლებენ სოციალური მომსახურების პაკეტითაც. ბატალიონში 30 წლამდე არანასამართლები პირები მიიღებიან. მეოთხე რუსულ ბაზაზე უკვე ჩამოყალიბებულია ოსური მოტომსროლელთა ბატალიონიც. უსახკარო დარჩენილი პენსიონერი თელავის რაიონის სოფელ კონდოლში მცხოვრები მარტოხელა ჯემალ ლაღიაშვილის საცხოვრებელი სახლი რამდენიმე დღის წინ ჩამოინგრა. ეს ის სახლია, რომელიც ჯერ კიდევ 18 ივლისს წყალდიდობის შედეგად დაზიანდა. უსახკარო მოხუც დახმარებაზე ადგილობრივი ხელისუფლება უარსეუბნება, ამიტომ ხანდაზმული ღამეს მეზობლებთან ათავს. მარტოხელა ჯემალ ლაღიაშვილი თითქმის ორი კვირაა ღამეებს მეზობლებთან ათავს. ამბობს, რომ საცხოვრებელი სახლი 6 ოქტომბერს ჩამოენგრა და იქ ცხოვრება სიცოცხლისთვის სახიფათოა.
პენსიონერის თქმით, ის 2012 წლის 19 ივლისის მოსული სტიქიის შედეგად დაზარალდა. თუმცა დახმარებაზე მაშინას და ახლაც ადგილობრივმა ხელისუფლებამ უარი უთხრა. სველდებოდა კედელი, ჩავედი მართველობაში და განვაცხადე ესემი დანაკლისი, რომ სიფერი მაინც მომეცით მეთქი. აქ იყო მაშინა. ერთმა კაცმაც ასემოდგა შემეზურში ფეხი. მაგას ეგ სათავსოებიაო და მერე დაგეხმარებითო, მეორე რაღაცა ეტაპზეო, ეხლა მაგას საშუალება არ აგვაქვს. ხო და ეს გაიწელა ეს დრო და ამ წვიმემა თავის იქნა ჩამოერისხა კედელი, ეს კიბეც აგე ხო ხედავთ. ჩამოინგრა, დაზიანებულია კარებები, ფანჯარა და აღარ ავდივარ სახლში, აღარ შევდივარ რომ დავიძინო. პენსიონერის მძიმე საყოფაცხოვრებო პირობებზე და სახლის ავარიულ მდგომარეობაზე საუბრობენ ლაღიაშვილის მეზობლები. მეზობელთან ძინავს ნაღდათ არა საშუალება რომ დაიძინოს ავარიული სახლია და ძილის საშიშია ძალიან საერთოდ. და გვინდა რომ თქვენს მეშვეობით გავცილეს ეს ინფორმაცია რომ კონდეს სამკაც საშუალება რომ ცოტა რაღაც დაეხმაროთ სამშენებლო მასალით ან ფინანსურად და დანარჩენს ჩვენ მეზობლები დავეხმარებით და გავუწევთ ანგარიშსა და გვერდზე დაუდგებით. თელავის გამგებელი ნუგზარ ხუცაიძე ამბობს რომ ლაღიაშვილის მდგომარეობა სპეციალური კომისია შეისწავლის და დახმარება შესაბამისად მოხდება. შევისწავლით ამ პრობლემას, გავაგზავნით ინფრასტრუქტურის სამსახურს, ნახავთ რა სახის დაზიანება, სიძველის გამოა თუ სტიქიით დაზიანდა და შეძლებს დაგვარათ, ნახავთ თუ მართლა სტიქიით არის დაზიანებული. აუცილებლად მივეხმარებით. დახმარების შესახებ ჯემა ლაღიაშვილს წერილი გამგებლის სახელზე აქვს დაწერილი. თუმცა მუნიციპალიტეტიდან სახლის შესამოწმებლად მასთან ამდრომდე არავინ მისულა. პენსიონერი დახმარების მოლოდინშია. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ დღის მთავარ სიახლეებს. ში თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა მიმართვა გაავრცელა, სადაც ამბობს, რომ საქართველო დატოვა. ადამიანი, რომელიც სხვადასხვა დროს თავდაცვის განათლებისა და სასჯელ აღსრულების მინისტრის პოსტებს იკავებდა, საკუთარი საქმიანობით მხოლოდ ამაყობს. არ გამიკურდება, რომ მალე გაიგოთ ბევრი გაუგონარი ამბავი ჩემს შესახებ. ვინც მიცნობს, არ დაიჯერებს, თუმცა ვინც არ მიცნობს, მინდა დავარწმუნო, რომ ყოველთვის ვიცავდი კანონს და პასუხისმგებლობით ვეკიდებოდი ჩემზე დაკისრებულ მოვალეობებს. არ ვნანობ არც ერთ გადაწყვეტილებას, რომელიც ბოლო 4 წლის განმავლობაში მივიღე და მზად ვარ უპასუხო ყველა შეკითხვას. ახალ მთავრობას ახალი პარლამენტი ხუთშაბათს დაამტკიცებს. სესია დღის 12 საათზე დაინიშნა. სამშაბათსა და ოთხშაბათს კი მინისტრთა კაბინეტის წევრებთან დაკავშირებით საკომიტეტო მოსმენები გაიმართება. უკვე ცნობილია, რომ უმცირესობაში გადასული ძველი უმრავლესობა მომავალ მინისტრებს მხარს არ დაუჭერს. ნაციონალური მოძრაობის პოზიცია ასეთია. მთავრობაზე პასუხისმგებლობას მართველი გუნდი აიღებს. კიდევ ერთი კანდიდატურა ომბუდსმენის პოსტზე სახალხო დამცველის თანამდებობაზე ნინა ხატისკაცის გვარმაც გაიჟღერა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ყოფილი თანამშრომელი ადასტურებს, რომ ქართული ოცნების რამდენიმე წევრისგან არაოფიციალური შეთავაზება უკვე მიიღო. თუმცა საუბრები მხოლოდ მეგობრულ დონეზე გაიმართა და დეტალურ განხილვას ადგილი არ ჰქონია. არასამთავრობო ორგანიზაციიდან ორი თვის წინ ახსნა გამარტების გარეშე დათხოვნილ ხატისკაც შეთავაზებაზე ჩამოყალიბებული პოზიცია არ აქვს. თუმცა ამბობს, რომ თუ ომბუდსმენის პოსტზე თამარ გურჩიანის კანდიდატურა განიხილება, ის საკუთარ თავს გურჩიანის კონკურენტად ვერ დააყენებს. ამ განცხადების პარალელურად სოციალურ ქსელში უკვე შეიქმნა ნინა ხატისკაცის მხარდამჭერი გვერდი. თელასის ყოფილი თანამშრომლები პროკურატურას მიმართავენ 125 ადამიანის სამსახურში აღდგენას მოითხოვს. აპარატიდან განმარტებების გარეშე დათხოვილმა ათეულობით პირმა საჩივრის მომზადება მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც არსოშილმა ისინი კორუფციაში ამხილა. პროტესტს გამოთქვამენ თელასის მოქმედი თანამშრომლებიც. ისინი 15 საათზე გამაფრთხილებელ აქციას გეგმავენ. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, რა პროექტები მიმდინარეობს ქუთაისში და რა მშენებლობები არის მომავალში დაგეგმილი ქალაქში. დღეს პრეზიდენტის რწმუნებული იმერეთში და ქუთაისის მერი ქალაქის ტერიტორიული მართვის ორგანოს ხელმძღვანელებს შეხვდა. საუბრის მთავარი თემა მიმდინარე და დაგეგმილი სამშენებლო პროექტები იყო. იმერეთის ახალმა გუბერნატორმა და მერმა ქალაქის სამსახურების უფროსებთან ერთად სტრუქტურის მოდერნიზებაზე, ასევე მუნიციპალიტეტების ფუნქციების კიდევ უფრო გაზრდაზე ისაუბრეს. სამხარეო ადმინისტრაციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მოსახლეობა ქალაქში მიმდინარე პროცესებში უფრო მეტად უნდა იყოს ჩართული. გარდა ამისა, უკვე ცნობილია, რომ შეიქმნება სპეციალური ანკეტები, რომლებსაც მოსახლეობა საკუთარი პრობლემებით შეავსებს. ეს ამ პრობლემებით კი 2013 წლის ბიუჯეტი დაიგეგმება, ასეთია ქალაქის ხელმძღვანელობის გეგმა.
საკადრო ცვლილებები არ იგეგმება ამ ეტაპზე, მიდის მუშაობა თვითონ მერიის სტრუქტურულ რეფორმირებაზე. ანუ სტრუქტურა იყოს მოქნილი და სტრუქტურა იყოს ორიენტირებული ხალხის საჭიროებაზე. მერიას თქვენი ძრო ორგანული კანონის მიხედვით განსაზღვრული არის საკუთარი უფლებამოსილებები და ის კომპეტენციები და ის სერვისები, რომელიც უნდა მიაწოდოს მერია მოსახლეობას. თავისთავად ჩვენ ვთვლი რომ და ერთობლივად ახალ მერთან ერთად რომ სტრუქტურაც უნდა იყოს ამაზე მორგებული. ბოლო დროს გავითარებული შედეგად მოსახლეობას უფრო ხშირად უშტება საკითხები, დამთავრდება თუ არა ეს პროექტები, რომელიც ადგილობრივმა თვალთლებამ დაიწყო არჩევნამდე. მინდა ყველას გამოცხადო, რომ ეს პროექტები მიმდინარეობს დამთავრდება გეგმის მიხედვით, ხელშეკრულებით გათვალისწინებულ ვადებში. ამაზე უშუალოდ მოესმინეს ანგარიშები სამსახურის პროცესებიდან, ხალხის პრობლემებიდან და ქალაქის პრობლემებიდან. მინდა გითხრათ, რომ ის შედეგები, შეფერხებები, რაც ჰქონდა ამ პროექტებში, უკვე ამოფხრელია, ტემები ისე გაიშლება და ყველაფერ ჩაეტარება. ჭიათურაში გაფიცვა გრძელდება. ითხვისის მაღაროში გაფიცული მაღაროელები დღეს ასულიერ ოპირებმა და სტუდენტებმა მოინახულეს. ახალგაზრდები მაღაროელების პრობლემები დაინტერესდნენ და მათ მხარდაჭერა გამოუცხადეს. სასულიერ ოპირებმა კი აქციის მონაწილეებს თხოვეს, მაღარო დაეტოვებინათ და პროტესტი გარეთ გაეგრძელებინათ, რაზეც უარი მიიღეს. მე მინდა მიმართო ქართულ სტუდენტებს და ქართულ საზოგადოებას. ქართულმა საზოგადოებამ ერთხელ უკვე ნახა რა ხდება ციხის ჯურგმულებში. ეხლა დროა ნახონ რა ხდება მიწის ქვეშეთში, კერძოდ ჭიათურის მაღაროში, როგორ აი სიკვდილის ფასად შრომობენ ეს ადამიანები. მე მინდა თითოეულ სტუდენტს უთხრა, როგორც ვიდექით ციხის კადრების, ციხის მიწის ქვეშეთის კადრების გამომჟღავნების დროს გარეთ გამოვიდეთ ყველა ერთად და დავისვათ ამ ხალხის უფლებებს. ჩვენ როგორც ამებარქიის მსახურები ამ რაიონში მცხოვრები ადამიანები, რა თქმა უნდა, შევწუხდით, როდესაც გავიგეთ ეს ადამიანები პროტესტ გამოხატავენ ესეთი ფორმით, რომ შეგარაც გარეთ ხდება, რა თქმა უნდა, ეს მათი აბსოლუტური უფლებაა და ჩვენ მასში არ ვერევით. უბრალოდ ინფორმაცია იყო თითქოს რომ ზოგიერთ მათგანი შიმშილობდა, რაც არ აღმოჩნდა მართალი და ისი მოხარულებიც ვართ, რა თქმა უნდა, და შევედით შეძლებს და გარეთ ამ ადამიანებს, რა თქმა უნდა, მოუწოდეთ შიმშილისკენ, შევთავაზეთ კიდეც, როგორც ყველათ რომ თქვათ, რომ გამოსულიყვნენ გარეთ, გამდინარე იქიდან, რომ იქ მე პირველად ვიყავი და ეხლა საბიჭლების ქვეშ ვარ და ეხლა გამომდინარე რომ იქ არის ჯანმრთელობისთვის არ ასვაიდამაინც სახარბიელო პირობები ხოვეთ რომ ესე იგი არის გამოსულიყო და რა ადამიანებთან ერთად გამოიხადა თავიანთი ეს პროცესი და რაზეც მოგზალებული მაგრამ აიც ვარ მივიდა. არასამთავრობო ორგანიზაცია დედათა კომიტეტი ფართო მასშტაბიანი ამნისტიის კანონპროექტს დღეს პარლამენტში დაარეგისტრირებს. კანონპროექტის პრეზენტაცია უკვე გაიმართა კომიტეტში და მას პატიმრების სახლობლები ასევე ოჯახის წევრები დაესწრნენ. ორგანიზაციის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ კომიტეტის წევრების მიერ ინიცირებული კანონპროექტი ცვლილებას შეეხება როგორც მსუბუქი დანაშაულის, ასევე ნაწილობრივ მძიმე და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის მუხლებს. ჩვენი პროექტი ითვალისწინებს შემდეგ რამეს, ესე იგი პირველ რიგში უპირობო გათავისუფლება მსუბუქი დანაშაულში მხილებული პირებისათვის. აბსოლუტურად ყველა უნდა გათავისუფდეს ძიმე და განსაკუთრებით ძიმე დანაშაულზე. ჩვენ ვითხოვთ სარჯელის განახევრებას. ამავე დროს ამ ძიმე დანაშაულში და განსაკუთრებით ძიმე დანაშაულში არ იგულისხმება მკვლელობის მუხლები, ნარკორეალიზაცია და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ჩვენ ვითხოვთ პირობითი მსჯავრის გაუქმებას ყველა იმ პირზე, რომელსაც შეეხება ამინისტია. ტექნიკური ხარვეზით უკანონოდ დარიცხული გადასახადი დუშეთის რაიონის სოფელ შალიკიანთკარისა და მილახვრიანთკარის მოსახლეობა დასუფთავების ზედმეტად დარიცხულ გადასახადს აპროტესტებს. მოსახლეობის ინფორმაციით დუშეთის დასუფთავების სამსახურმა ნაგვისურნები ერთი თვის წინ დადგა და ის მაშინ, როდესაც ადგილობრივებს სამი თვის ღირებულების გადახდა უწევს. დუშეთის დასუფთავების სამსახურის ხელმძღვანელი ფაქტს ტექნიკური ხარვეზით ხსნის. შალიკა ანტკარში მცხოვრებ ბაბუნაშვილების ორსულიან ოჯახს დასუფთავების ქვითარი გარდაცვლილ ოჯახის წევრზეც მიუტანეს. ნონა ბაბუნაშვილის თქმით, მის ოჯახს დასუფთავების გადასახადი სამი თვის დავალიანებით მიუვიდა. წერი ვარ სამი, მართ ამჟამად ორი, ერთ დედამთილი არის, ერთი წელი ხდება, რაც გარდაიცვალა და იმაზეც მომივიდა გადასახადი. ბაბუნაშვილების ოჯახის მსგავსად სამი თვის დავალიანება შალიკა ანტკარისა და მილახვრიანთკარის მცხოვრებლებსაც დაერიცხათ. ისინი ამბობენ, რომ სოფელში ნაგვის ურნები ერთი თვის წინ დაიდგა. მას შემდეგ მათ დასაცდელად დასუფთავების სამსახურიდან არავინ მისულა. აკო ვერ მიუდგება მანქანაო. ისო, აი ჩამოვიტანთო, ქვევითაო და მე გავიტანთო და ჩამოიტანეს, აი გააჩერეს და წავიდნენ.
არაფერიც არ გაიტანეს და მომივიდა გუშინ სამი თვის გადასახადი. 34 წელია აქ ამ ცხოვრობ, მე არ მინახე რომ აიქიდან ნაგავი გეტანოს. ყოველთვის ჩვენ ვალაგებთ აესენ, ვინც აიქ ამ ცხოვრობთ ახლა, ყველა გამდივართ და ვალაგებთ აიქ. რომ მივიტანოთ, ჩავყავდა გადავიხდით, აბა მას მუხტად მიიმას. არა, ნებაი. არ გადამიყრია ნაგავი. აი სოფლისავიდან აი ჩამოიტანო ნაგავი. დუშეთის დასუფთავების სამსახურის უფროსი ილიანა ატრაძე მოსახლეობის ბრალდებებს უსაფუძვლოს უწოდებს. მისი თქმით, ბუნკერები კვირაში ორჯერ იცლება. დღეს სავსეა კი, მე თვითონ დახედე სავსეა კი, ამოა მაქანა დაგზავნილოს მძევით მეტა ბუჯეტ მასნაურზე საფუძვლება ჩამოა მაქანა. რა შეეხება იმას, რომ არ გადის ეგარი ტყუილი, და კვირაში ორჯერ ჩვენ თუ აკონტროლებთ, კვირაში ორჯერ ყველა სოფლისაც აუნდას, კვირაში ორჯერ აუცხებელი გადის ნაგავი. ყოველ მისის გარშე. დუშეთის მუნიციპალიტეტის კეთილმოწყობის სამსახურის უფროსი ბელა ჯავახიშვილი ამბობს, რომ ზედმეტი გადასახადის დარიცხვა ტექნიკური ხარვეზით არის განპირობებული და სამსახური მის აღმოსაფრთხოლოდ უკვე მუშაობს. მოხდა ბაზაში, ესე იგი ტექნიკური ხარვეზი და ეს ხარვეზი გაიპარა, თვითონ დღეს მოდის მოსახლეობა, ვიდრე თქვენ მოხვიდოდით, ვაწერებთ განცხადებებს. უშინ დარიგდა ეს ქვითრები. ერთი თვის დარიცხვა არის, ან მთლიანი რაიონის ქვითრები ამოვიდა ერთ-ერთ ბაზაში და შევამჩნიეს ჩვენ გუშინს აღმოთი, რომ იყო ტექნიკური ხარვეზი და დღეს ვინც მოდის მოსახლეობა, თქვენამდე იყვნენ მოსულები, კობიანტკარის დასახლებიდან იყვნენ, სულიკიანტკარის დასახლებიდან იყვნენ. ეს ტექნიკური ხარვეზი არის გასწორებადი. მოსახლეობა აღნიშნულ ფაქტს უსამართლოდ მიიჩნევს და მათზე დაკისრებული დავალიანების გადახდას არ აპირებს. და გამოშვების ბოლოს კულტურა გალერეა ვერნისაჟში ჯემალ კუხალაშვილის პერსონალური გამოფენა გაიხსნება. ექსპოზიცია ცნობილი მხატვრის 60 წლის იუბილეს, ასევე ვეფხისტყაოსნის ბეჭდური გამოცემიდან 300 წლის თავს ეძღვნება. გამოფენაზე კუხალაშვილის ნახატებთან ერთად მისი ლექსების კრებულის პრეზენტაციაც გაიმართება. წიგნს ასე ჰქვია: „მე არა“. ამ კრებულში მხატვრის მიერ ბოლო 30 წლის განმავლობაში დაწერილი ლექსებია თავმოყრილი. კუხალაშვილის 27 პერსონალური გამოფენა 17 საათზე გაიხსნება და 30 ოქტომბრამდე გაგრძელდება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან საინტერესო პროექტია, იმიტომ რომ საქართველოს ყავს ძალიან ბევრი ნიჭიერი მხატვარი და შემოქმედი. ეს გამოფენა გახლავთ ამისი დასტური და ეს არის ორი რამით წინვალე საშუალება. ერთი, შევავსოთ მუზეუმის კოლექციები და მეორე, ნიჭიერ ადამიანებს მივცეთ საშუალება, რომ ფართო საზოგადოებამ გაიცნოს. დღევანდელ დღეს მხატვრებს არ აქვთ იმის საშუალება, რომ მოაწყონ გამოფენები და ჩვენი მუზეუმის ხელშეწყობით ფიქრობთ, რომ ბევრი ნიჭიერი და საინტერესო ადამიანები გამოვლინდება. ძალიან დიდი საქმე კეთდება, წარმოიდგინეთ, მხატვრები რა გახარებულები იქნებიან, რომ ამ ხელა შესაძლებლობა მიეცათ, რა პროექტი ძალიან კარგი ადამიანები არის. ახალი 12 ამი დასრულებულია, 14 საათზე ახალ ამბებს სოსო კაციტაძე გაგაცნობთ, მე კი 18 საათამდე დაგემშვიდობებით დროებით.